ერთხელ ამბობ, კუშინდელი განცხადებები მე მგონი კონტექსტიდან ამოგლეჯილი იყო, იმიტომ რომ იქ გარკვევით თქვა, მოვისმინე მერე მე ეს განცხადებები, იქ გარკვევით თქვა, დიახ, რასაც არავინ არ უარყოფს, რომ ომიკრონი და ომიკრონის შტამი გვერდს უვლის. ჩვენ იანვარში გვაქვს რეინფიცირების საკმაოდ და თებერვალში რეინფიცირების საკმაოდ მაღალი მაჩვენებელი. ანუ დაახლოებით 50%-ში, ვისაც მეორედ დაემართა, თქვათ, ინფექცია, ანუ მოხდა რეინფიცირება, ისინი იყვნენ ორჯერადად აცრილები. ამას არავინ არ მალავს და არის. მაგრამ იმან ვინც გაიკეთა ბუსტერი, იქ რეინფიცირება ჯერადობით ნაკლებია. ამავე დროს, ვისაც გაკეთებული აქვს ორჯერადი აცრა და განსაკუთრებით 50 წლის ზემოთ ასაკში, იქ ჯერადობით ნაკლებია ჰოსპიტალიზაცია და ჯერადობით ნაკლებია ფატალური გამოსავალი. ამიტომ ის, რაც თქვენ გუშინ რატომღაც აიტაცა მედიამ და მხოლოდ პირველი ნაწილი იქნა და არა ვთქვათ ის, რაც მერე ბრძანეს, რომ სწორედ და მოწოდება იყო, რომ 50 წლის ზემოთ აუცილებელი ადამიანების აცრაზე მიმართვა და რაც შეიძლება მეტი ადამიანი აიცრას და გაიკეთოს ბუსტერი, ის რატომღაც მერე ნიველირდა. ამიტომ ძალიან გთხოვთ, რომ ყველაფერი ცნობ მივცემთ ხოლმე, კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ, რომ ორი მთავარი იარაღი დღეს ეს გახლავთ პირბადე უნივერსალურად და ვინც არ ახართ აცრილები, ჯერ მე მგონი აქ ვინც ბრძანდებით, ეხლა რო გითხრათ ხელი აწიეთ, მეთქი ყველა აწევთ ორჯერ აცრილები ხართ, ასევე დაბუსტულები და ასევე მოუწოდეთ თქვენს მეგობრებს, თქვენი ოჯახის წევრებს, თქვენს ახლობლებს, რომ ავიცრათ.